საახალწლო განწყობის შექმნაზე კულტურის სამინისტრომაც იზრუნა. ახალი წლის დღეებში თეატრის მოყვარულებს უჩვეულო სანახაობაელი. თბილისში არსებული ყველა ძირითადი თეატრი მაყურებელს სადღესასწაულო სპექტაკლებზე ეპატიჟება. გარდა თეატრებისა, საახალწლო ღონისძიებებია დაგეგმილი სხვა კულტურულ ცენტრებშიც, ხარჯებს კულტურის სამინისტრო დაფარავს. ახლო ღონისძიებები გამართება ისევე, როგორც იყო წინა. კულტურის სამინისტროს აქვს თავისი ფორმატი, მერიას თავისი აღებული ჰქონდა პასუხისმგებლობა და აკეთებს თავის საქმეს და კულტურის სამინისტროს თითქმის ყველა თეატრში, ცენტრალურში, ისევე როგორც თბილისის ცენტრში, რომელიც მდებარეობს, ეგ არის რუსთაველი, ეგ არის მარჯანიშვილი, ასევე კონსერვატორიაში ვიხსენებ ახლა, ასევე არის დრამის თეატრში, კომედიისა და დრამის თეატრში წარმოდგენებია ეს დღეები, სულ საახალწლო წარმოდგენები.